Წელს უკვე მეორედ ქართულ და უცხოელ ბიზნესმენებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი შეხვდა. ირაკლი ღარიბაშვილმა ასამდე მეწარმეს სიტყვით მიმართა და ეკონომიკის განვითარების პროცესში ბიზნესის როლზე ისაუბრა. რის შემდეგაც შეხვედრა უკვე დახურულ კარს მიღმა გაგრძელდა. კონკრეტულად რაზე გამახვილდა ყურადღება ბიზნეს სექტორთან შეხვედრაზე, ამას უკვე სოფო ოხანაშვილი გვეტყვის. სოფო, გისმენთ. Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ შეხვედრა დაიწყო სწორედ პრემიერ-მინისტრის სიტყვით, დაახლოებით სიტყვით გამოსვლა გაგრძელდა 15 წუთი და ამის შემდეგ უკვე ჟურნალისტებისთვის შეხვედრა დაიხურა სიტყვით გამოსვლისას და მიმართვისას პრემიერ-მინისტრმა. ისაუბრა იმაზე, თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ბიზნეს სექტორის ჩართულობას, გადაწყვეტილებების მიღებაში, მათ მოსაზრებას და რამდენად დიდია როლი მათი იმაში, რომ მოხდეს ქვეყნის ეკონომიკის აღმშენებლობა. ასევე დღეს პრემიერ-მინისტრმა ბიზნესმენებთან შეხვედრისას ხაზგასმით აღნიშნა ისიც, რომ თვითონ პირადად იქნება გარანტორი იმისა, რომ არანაირი ზეწოლა საქმიანი წრეების წარმომადგენლებზე არ განხორციელდეს. რა თქმა უნდა, თქვენი ჩართულობის გარეშე წარმოუდგენელია, შეუძლებელია ბიზნესის განვითარება ქვეყანაში, ეკონომიკის აღმავლობა და თქვენ გაქვთ ძალიან გამოკვეთილი, ძალიან მნიშვნელოვანი როლი ქვეყნის აღმშენებლობის საქმეში. თითოეულ ბიზნესმენი საქართველოში არის ძალიან პატივსაცემი, მე მინდა კიდევ ერთხელ განმარტო, რომ ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ჩვენ ბიზნესი აბსოლუტურად გავათავისუფლეთ ყოველგვარი პრინციპისგან. და ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რომ საქართველოში 1-30 შეიქმნას აბსოლუტურად თავისუფალი და კონკურენტული გარემო ბიზნესის წარმოებისთვის. ყველა ბიზნესმენი უნდა იყოს თანაბარ პირობებში მოქცეული, არც ერთი ბიზნესმენი არ უნდა იყოს პრივილეგირებული. და რაც თავარია, არავის არ აქვს უფლება და მე როგორც ქვეყნის მეთაური, ქვეყნის მთავრობის მეთაური, არავის არ მეცემ უფლებას, რომ რაიმე ფორმით მოახდინოს თქვენზე ან ზეწოლა განგებავთ ჩარება თქვენ საქმიანობაში. სიტყვით გამოსვლაში პრემიერ-მინისტრმა ასევე ისაუბრა იმ პროექტებზე, რომელიც ხელისუფლებამ უკვე განახორციელა. ამ ფორმატში მან დაასახელა მაგალითად განვითარების სააგენტოს შექმნა, კონკურენციის სააგენტოს შექმნა, რომელმაც მისივე განვითარება სულ რამდენიმე დღის წინ მქონდა პრეზენტაცია ინიციატივის, რომელსაც ჩვენ დავარქვით სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში. ეს პროგრამა მოქმედება 1 ივნისიდან. მე მინდა გაცნობოთ, რომ გამოძახილი არის ძალიან დიდი, უკვე დაიწყო ცოტა ახალი ინიციატივის, ახალი ძეების შემოდინება სამინისტროში, ეს ძალიან მახარებს. ამის მიზანი არის, მე როგორც განმარტე, კონკურენტუნარიანი ადგილობრივი წარმოების სტიმულირება და რასწორი ქართული პროდუქციის შექმნა. ასევე მსურს თქვენთან საუბარი მოახლოებულ ასოცირების შეთანხმებაზე. ამ ხელშეკრულების ნაწილი არის, განუყოფელი ნაწილი არის ყოველთვისმოსული თავისუფალი ვაჭრობის, ასე ვთქვათ, შეთანხმება, რომელიც ამოქმედება ხელმოწერისთანავე. მე მსურს ამაზე უფრო ღრმად, ასე ვთქვათ, იმჯელოდა თქვენი აზრი მოვისმინო, თქვენ როგორ ხედავთ, როგორ გესახლებათ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში მოქმედი ბიზნეს სუბიექტები იყვნენ ჩართული ამ პროცესში. ვინაიდან ჩვენ მოგვიწევს ძალიან ბევრი საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, ცვლილების შემუშავება და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი აზრი გათვალისწინება. როგორც თქვენთვის არის ცნობილი, პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას დაახლოებით 80 ბიზნესმენი ესწრება სხვადასხვა სფეროს წარმომადგენელი. ჩვენ მათ ვესაუბრეთ შეხვედრის დაწყებამდე. ისინი ამბობენ, რომ პრემიერ-მინისტრთან უშუალო და პირისპირ შეხვედრის ფორმატში გამართული შეხვედრები, ეს არის მნიშვნელოვანი ბიზნეს სექტორისთვის, რადგანაც მათ ეძლევა შესაძლებლობა, რომ მესამე პირის გარეშე ესაუბრონ პრემიერ-მინისტრს და გაუზიარონ საკუთარი მოსაზრებები, როგორც გატარებული და განხორციელებული პროექტების შესახებ, ასევე იმ პრობლემების შესახებ, რომელიც იმ კონკრეტულ შემთხვევაში ბიზნესს აწუხებს. ეს არის ასეთი ფორმატი ასთა გაცვლის, ბიზნესის გეგმების, სახელმწიფოსგან გარკვეული მესიჯების მიღების პირდაპირი, ხო? აქ არანაირი შეუმავლები არ არსებობენ ქვეყნის უმაგლესი რანგის წარმომადგენლებთან. ამას ბიზნესის ძალზე დიდი მნიშვნელობა აქვს. მთავრობის მეთაურთან მსგავსი შეხვედრები ძალზე მნიშვნელოვანი არის ბიზნესისათვის, ვინაიდან ბიზნესმა თავისი დაგეგმისათვის საომავად უნდა იწოდოს თუ სახელმწიფო
საუბრობთ რა პროექტების განხორციელებას აპირებს, როგორია მათი მიდგომა. ჩვენ წინა შეხვედრიდან დღევანდელ შეხვედრამდე დავსვით საკითხები და იქიდან ბევრი გადაწყვეტილია და დანარჩენზე მინდა მოვისმინოთ, თუ რა სტადიაში არის მათი გადაწყვეტა და რა მიმართულებით ხდება ეს ყველაფერი. მთავრობას აქვს ძალიან აფიო ხედვა და კონკრეტული პროექტები, რაშიც იხარჯება გული. უნებრივია მთავრობა დამოუკიდებლად ვერ განხორციელებს ამ პროექტებს, საჭიროა რომ კომპანიები, კერძო სექტორი იყოს აქტიური, დაამუშავონ კონკრეტული პროექტები და შემდგომ მთავრობის მხარდაჭერით განხორციელონ ისინი. მსგავს ფორმატში პრემიერსა და ბიზნესმენებს შორის შეხვედრა იმართება უკვე 2014 წლის განმავლობაში მეორედ. პირველი ასეთი შეხვედრა გამართა წლის დასაწყისში და როგორც ორგანიზატორები ამბობენ, იგეგმება რომ მომავალშიც გაგრძელდეს მსგავს ფორმატში შეხვედრების გამართვა. ჩვენ რჩებით ადგილზე, ველოდებით შეხვედრის დასრულებას და ველოდებით რომ მოვისმინოთ ბიზნესმენებისგან კონკრეტულად მათი მოსაზრებები, რა ფიქრობენ იმ საკითხებზე, რასთან დაკავშირებითაც ისინი პრემიერთან საუბრობენ. დიდი მადლობა, ეს სოფო ოხანაშვილი იყო.